ხოროტი განსაკუთრებით სესულიერო პირს ებრძვის. კაცთა მოდგმის მოწინააღმდეგე მტერი, ანუ ბოროტი დაცემული სული ეშმაკი, ცდილობს ყველა ადამიანის დაღუპვას. მისი ამოცანა რომ ყველა ადამიანი დაღუპოს და ამისთვის იღწვის და ის ებრძვის სულიერად ყველა ადამიანს, მაგრამ განსაკუთრებით ებრძვის მოძღვრებს. და ეს ბუნებრივიც არის და ახლა ამის თაობაზე რას ამბობენ წმინდა მამები. დაცემა ეკლესიის მოძღვრსა გაცილების საშიშია სამწყსოსთვის, ვიდრე დაცემა უბრალო მორწმუნე ადამიანის. მაგრამ დაცემაში იგულისხმება სულიერი დაცემა, რაღაც ოდოს ჩავარდა. მოძღვარი ყველაზე საჩინო ადგილას დგას. ამიტომ წრის ყველა ის არის პირდაპირ მისკენაა მიმართული. ბრძოლაში მტერი განსაკუთრებით მეთაურებსა და სადლების დაზიანებასა და მოსპობას ცდილობს. ციტატა დასრულდა. და მასაც ყველა ვიცით სამხედრო სტრატეგიიდან, რომ როდესაც ბრძოლა არის, ცდილობს ხოლმე მოწინააღმდეგე რომ თავასარდალი გაანადგუროს და ესე იგი სამხედრო ელიტა გაანადგუროს და ბუნებრივია რომ ეს შენივრად იცის ბოროტმა სულმა და მას გაცილებით ურჩევნია რომ დასცეს ერთი მღვდელი ვიდრე თქვა იგივე 1000 საერო პირი, იმიტომ რომ თუ მღვდელი დაეცა თუ ის ცოდვაში ჩავარდა და ეს თვალსაჩინო გახდა ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა ბევრი ადამიანი დაბრკოლდება სარწმუნოების მიმართ ეკლესიასა, ბევრი შესუსტება კიდევაც. აი მრევლს ყოველთვის ესე იგი ზერა აქვს მიპყრობილი მღვდლისაკენ და თუ კი ხედავს რომ ეს მღვდელი მოღვაწეობს, არეპუება ასე ვთქვათ შრომას და ღვაწს, არა ისიც ცდილობს მე, ისიც ცდილობს რომ რაღაცა გააკეთოს, მაგრამ თუ დაინახა რომ მღვდელმა ესე იგი წაიფორხილა, მაშინ ხშირ შემთხვევაში ისინი წაიფორხილებენ ხოლმე და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე გახლავთ. ეს იმიტომაც უნდა ვიცოდეთ, რომ აი მაინც სასულიერო პირების განკითხვისაგან თავი უნდა შევიკავოთ, რომ ჩვენ არ ვიცით რა წინა პირობა უძღოდა ამას, აი ამ დაცემას ან ამ წაფორხილებას. ისევე როგორც ნებისმიერი სხვა საერო პირის წაფორხილებას, შეიძლება ხანდახან გამოუცელ მოძღვარს ესეც ემართებოდეს, რომ იმდენ ღვაწს იღებდეს თავის თავზე, ისეთ შრომაში შევიდეს, რომ რასაც ვერ გაუძლებს. თქვენ იცით, რომ რაც უფრო უმატებს ადამიანი ლოცვას, მარხვას, ღვიძარებას და ასე შემდეგ, უფრო მეტი გააფთრებით ებრძვის ეშმაკი და ხანდახან შეიძლება აი აქ რაღაცნაირად აი ამ გაძლიერებულ ბრძოლას ვეღარ გაუძლოს თუნდაც სასულიერო პირმა და რაღაცი წაიფორხილოს. ამიტომ ესეც რაღაცნაირად გასათვალისწინებელი გახლავთ. სასულიერო პირის გულში რა ხდება, რა ბრძოლები აქვს, ამას ვერავინ წარმოიდგენს თვითონ სასულიერო პირის გარდა იქ აღსარებების მიღების დროს რა ხდება და შემდეგაც ლოცვის დროს რა ხდება და ასე შემდეგ.